Ქისელის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია, რომელსაც ადგილობრივები ღვთისმშობლის სახელობის ტაძრად მოიხსენიებენ, სოფელ აწყურიდან დაახლოებით 6 კილომეტრში მდებარეობს. ისტორიული ძეგლიდან დღეისათვის ქვების მასებია დარჩენილი. ეკლესიის სარეაბილიტაციო სამუშაოები აქ რამდენიმე კვირაა მიმდინარეობს. პირველი ეტაპისათვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 60,000 ლარი გამოიღო, რომლის ფარგლებში ძეგლის კონსტრუქციული გამაგრება და გუმბათქვეშა სვეტების აღდგენა მოხდება. ასევე ჩატარდება არქიტექტურის საკონსერვაციო სამუშაოები, ანტისეისმური ღონისძიებები და მოხდება საპირე ქვის გამაგრება. Reabilitaciis proces dges kulturuli memkudreobis datsvis eronuli saagentos tsarmomadgenlebi daagvirdnen. Dges movinakhulet erteti umnishnovanesi zegli kulturuli memkudreobis Tiselis tsminda Georgis eklesia sadats reabilitatsio samushave mimdinareobs. Dagegmilia misi sruli reabilitatsia. Rats qolaze mishnovania ro es uzqveti procesi gzeldeba reabilitatsiis. Ტაძარს თავდაპირველად გაწმენდითი სამუშაოები ჩაუტარდა. მიწისა და მცენარეებისაგან გაიწმინდა როგორც ეკლესიის შიდა ნაწილი, ასევე გარე პერიმეტრიც. სამუშაოებს აქ სარესტავრაციო ორგანიზაცია ჭული ახორციელებს. ტაძრის გაწმენდის დროს ტერიტორიაზე კრამიტის ნარჩენები და თიხის ჭურჭლის ფრაგმენტები აღმოაჩინეს. შესაბამისად გადაწყდა, რომ ეკლესია კრამიტით დაიხურება. სპეციალისტების თქმით, ტაძრის აღდგენა წელს რომ არ დაწყებულიყო, შესაძლოა დარჩენილი ქვის მასა მთლიანად ჩამოშლილიყო და ძეგლი განადგურებულიყო. Გამაგრებითი სამუშაოები ჩატარდება და უკვე გაისად მოხდება სრული აღდგენა ტაძრის და ტაძარი დაიბრუნებს პირვანდელ სახეს როგორც იყო და მოხდება მეუფე თეოდოროს ლოცვაკურთხევით ამ ტაძარში წირვის აღდგენა. მინდა აღნიშნო რომ ეს ტაძარი ერთ-ერთი ამ რეგიონში სამცხე დავახეთში ჩვენ რა ტაძრებიც გავიკეთებია ერთ-ერთი ურთულესი მდგომარეობაში დაგხვდა და ურთულესად ძნელად გასაკეთებელია. Tiselis ტაძრის აღდგენის პარალელურად ახალციხეში საფარის სამონასტრო კომპლექსის მთავარი ტაძრისა და სამრეკლოს რეაბილიტაციის პირველი ეტაპი მიმდინარეობს, რისთვისაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან 40,000 ლარი დაიხარჯება. სამუშაოებს აქაც სარესტავრაციო ორგანიზაცია ჭული ახორციელებს. სპეციალისტების განმარტებით წმინდა საბა განწმენდილის სახელობის ტაძრის სახურავი დაზიანებულია, საიდანაც წვიმის დროს წყალი ჟონავს და უნიკალურ ფრესკებს აზიანებს. რეაბილიტაციის ფარგლებში სახურავის მცენარეებისაგან გაწმენდა და შეწამვლა მოხდება, ასევე შეკეთდება დაზიანებული ადგილები. Თავარ ტაძარში არის წყლის ჩასვლის პრობლემა, სადაც არის უნიკალური მხატვრობა, ამიტომ გასულ წელს მომზადდა პროექტი და წელსწორეთ ამ პროექტის მიხედვით ხორციელდება სამუშაოები. სამუშაოები ითვალისწინებს როგორც ცენტრალური ტაძრის გადახურვის მოწესრიგებას, შეწამლას ლოკალური ადგილების და კირხსნარით შევსებას და ასევე უშუალოდ სამრეკლოზე გარკვეულ სარეაბილიტაციო სამუშაოებს. Საფარისა და თისელის ტაძრების სარეაბილიტაციო სამუშაოები კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს, რომლის მიზანსაც სამცხე-ჯავახეთში არსებული ისტორიული ძეგლების გადარჩენა წარმოადგენს. ორივე ტაძარზე სამუშაოების პირველი ეტაპი მიმდინარე წლის ბოლომდე დასრულდება.